Պուշկինის քուչի სარეაბილიტაციო სამუშაოები გრძელდება. ამჟამად ჯავახიშვილის ქუჩიდან გმირთა ხეივნამდე სანიაღვრე სისტემის მოწესრიგება მიმდინარეობს. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია საკომუნიკაციო ჭერბის და 4800 კვადრატული მეტრი ასფალტის საფარის დაგება. მერის კეთილმოწყობის სამსახურის ინფორმაციით აღნიშნულ ტერიტორიაზე უნდა გაკეთდეს ახალი ბორდიურები, ველო და უსინათლოთა ბილიკები. სამუშაოები, რომელიც ეგრეთ წოდებული ჭაობის დასახლების რეაბილიტაციის პროექტის ფარგლებში მიმდინარეობს, დღეს ბათუმის მერმა და აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ დაათვალიერეს. პროექტი 25 ქუჩის კეთილმოწყობას ითვალისწინებს და მისი ღირებულება 19 მილიონი ლარია. ათვალიერებთ შავი საფარის დაგების პროცედურას, პროცესს, ასევე მნიშვნელოვანი არის საკანალიზაციო სისტემის მოწესრიგება. ჯამში მიმდინარეობს ეფექტური მუშაობა, ნამდვილად არ დავეთანხმები ჩვენს ოპონენტებს, რომ ქალაქი არის დაპაუზებული. დღეს როგორც ხედავთ, პუშკინის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე ზოგადად ჭაობის დასახლებაში აქტიური სამუშაოები მიმდინარეობს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მალე ჩვენ ყველანი ვიქნებთ იმის მოწმე, რომ ეს პროექტები დასრულდება. მოეწყობა ბაზალტის ბორდიურები, პირველ ფენა ასფალტის საფარი დაიგება და ახლობით გეგმავთ 20 სექტემბრისთვის უკვე უნდა დაიგოს პირველი ფენა ასფალტის საფარი. სამუშაოები მიმდინარეობს აქტიურად, გაკეთება ასევე პუშკინისა და პელაბუსელიძის დამაკავშირებელი ახალი ქუჩა, რომელიც ფაქტიურად ქუჩა ფუნქციონირებს და ახლა მოქმედება. სამუშაოებს აწარმოებს სტანდარტში გამარჯვებული კომპანია სიმოშვიდი. პროექტის ფინანსირებულება არის 18 მილიონ 753 000 ლარი.